თავი მეოცე. ბენ-ჰადადმა არამის მეფემ შეკრიბა მთელი თავისი ჯარი. თანი ახლა 32 მეფე და ცხენებითა და ეტლებით დაიძრა. შემოადგა სამარიას და ბრძოლა გაუმართა. გაუგზავნა მოციქულები აქაბს ისრაელის მეფეს ქალაქში და შეუთვალა. ასე ამბობს ბენ-ჰადადი. ჩემია შენი ვერცხლი და შენი ოქრო. ჩემია შენი ცოლები და შენი საუკეთესო ვაჟები. მიიგო ისრაელის მეფემ და უთხრა. შენი სიტყვის ამებრიკოს მეფე ბატონო, მეც შენი ვარ და ჩემი საბადებელი შენია. კვა მოვიდნენ მოციქულები და თქვეს. ასე ამბობს ბენ-ჰადადი. რა კი შემოგითვალე, მომეცი შენი ოქრო ვერცხლი, შენი ცოლები და შენი ვაჟები. ხვალ ამ დროს გამოგიგზავნი ჩემს მორჩილთ, რომ გაჩხრიკონ შენი სახლი და შენს მორჩილთა სახლები. და ხელი დაადონ ყველაფერს, რაც ძვირფასია შენს თვალში და წამოიღონ. უხმო ისრაელის მეფემ ქვეყნის მთელს უხუცესობას და უთხრა. კარგად შეიგნეთ, რომ ცუც გვიპირებს ეს კაცი, რადგან ჩემი ცოლების, ჩემი ვაჟიშვილების და ჩემი ოქრო ვერცხლის წასართმევად გამოგზავნა ხალხი. მე კი უარი არ მითქვამს მისთვის. უთხრეს მთელმა უხუცესობამ და მთელმა ერმა. ურს ნუ დაუგდებ და ნურს დაეთანხმები. უთხრა მან ბენ-ჰადადის მოციქულებს. ასე უთხარით ჩემს ბატონ მეფეს, რაც პირველად შემოუთვალე შენს მორჩილს, იმას გავაკეთებ. მაგრამ ამ საქმის გაკეთება არ შემიძლია. წავიდნენ მოციქულები და მიუტანეს პასუხი. შეუთვალა ბენ-ჰადადმა. ასე და ასე მიკონ ღმერთებმა და მეტიც დამართონ, თუ სამარიის მტრის თითო პეშვი შეხვდეს ყველას, ვინც კი უკან მიდგას. მიუგო ისრაელის მეფემ. ნუ იტრაბახებს სარტყელის შემომტყმელი, სარტყელის შემომხსნელივით. გაიგონა ეს შემოთვლილი სიტყვა ბენ-ჰადადმა, როცა მეფეებთან ერთად ჩარდა ხის ქვეშ სვამდა და უთხრა თავის მორჩილს. შემოეწყვეთ, ისინიც შემოეწყვნენ ქალაქს. აჰა, მოუახლოვდა ერთი წინასწარმეტყველი ისრაელის მეფეს და უთხრა. ასე ამბობს უფალი. ხომ ხედავა მოამბრავ ხალხს? ხელში ჩაგაგდებინებ დღეს ყველას, რათა იცოდე, რომ მე უფალი ვარ. თქვა აქაბმა, ვისი წყალობით? მიგო. ასე ამბობს უფალი. ხარეთ ამ თავრების მსახურთა წყალობით. ვინ წამოიწყებს ბრძოლას? თქვა. შენ. დათვალა მხარეთ ამ თავრების მსახურნი და აღმოჩნდა 222 კაცი. მათ მერე დათვალა მთელი ხალხი. ყველა ისრაელიანი 7000 კაცი. შუადღისას გავიდნენ, როცა ბენ-ჰადადი სვამდა და თვრებოდა ჩარდა ქვეშ თავის თანამდგომ მეფეებთან ერთად. პირველად მხარეთ ამ თავრების მსახურნი გავიდნენ. გაგზავნა ბენ-ჰადადმა და ამბავი მოუტანეს. ხალხი გამოდისო სამარიიდან, თქვა. თუ სამშვიდობოდ არიან გამოსულნი, ცოცხლად შეიპყარით. თუ საბრძოლველად არიან გამოსული, შეიპყარით ცოცხლად. ესენი გამოვიდნენ ქალაქიდან, მხარეთა მთავრების მსახურნი და ლაშქარი მათ რომ იყვებოდა უკან. ყველამ თავთავისი მეტოქე დასცა ძირს. უკუიქცნენ არამელები და დაედევნა მათ ისრაელი. გაიქცა ცხენით ბენ-ჰადადი არამის მეფე მხედრებთან ერთად. გამოვიდა ისრაელის მეფე და დაკრა ცხენებსა და ეტლებს. დიდი გამარჯვება მოიპოვა არამზე. მიუახლოვდა წინასწარმეტყველი ისრაელის მეფეს და უთხრა. წადი გამაგრდი და იფიქრე, რა უნდა გააკეთო, რადგან წელიწადი შემობრუნდება და დაგესხმის თავს არამის მეფე. უთხრეს მისმა მორჩილებმა არამის მეფეს. თათა ღმერთია მათი ღმერთი, ამიტომაც გძლიეს. თუ დაბლობზე შევებრძოლებით, უსათუოდ ვძლებთ. აბა ასე მოიქეცი, თავთავის ადგილებს მოაშორე მეფეები და მათ ნაცვლად ერის მთავარნი დააყენე. შეყარე იმდენივე ჯარი, რამდენიც დაგეყუპა, იმდენივე ცხენი, რამდენიც ყავდა და იმდენივე ეტლი, რამდენიც ჰქონდა. დაბლობზე შევებრძოლოთ მათ და უსათუოდ დავამარცხებთ. ყურად იყო მათი სიტყვა და ასე მოიქცა. როცა მოგრუნდა წელიწადი, დაათვალიერა თავისი ლაშქარი არამის მეფემ და გაემართა აფეკისკენ ისრაელიანებთან საბრძოლველად. შემზადნენ ისრაელიანებიც. საგზალი მოიმარაგეს და მათ შესახვედრად დაიძრნენ. ხის ორი ჯოგივით დაიბანაკეს ისრაელიანებმა მათ პირისპირ. ხოლო არამელებმა დაფარეს მიწა. გამოჩნდა ღვთისკაცი და უთხრა ისრაელის მეფეს. ასე ამბობს უფალი. რა კითხეს არამელებმა უფალზე? მთების ღმერთი არისო და ვაკეების ღმერთი არ არისო? მთელს ამ ურიცხვ ლაშქარს ხელში ჩაგაგდებინებ, რათა იცოდეთ, რომ უფალი ვარ. ასე იყვნენ დაბანაკებულნი ერთმანეთის პირისპირ 7 დღეს. მეშვიდე დღეს გაიმართა ბრძოლა და გაწყვიტეს ისრაელიანებმა არამელნი. 100,000 ქვეითი ერთ დღეს. დანარჩენები ქალაქ აფეკში გაიქცნენ. დანარჩენი 27,000 კაცი კედელმა დაიტანა. ბენ-ჰადადიც გაიქცა და მივიდა ქალაქში,
და შიდა ოთახში დაიმალა. უთხრეს მისმა მორჩილებმა: „ხსმენია, გულმოწყალენი ყოფილან ისრაელის სახლის მეფეები. წელზე ჯვალო შემოვიკრავ, თავზე ბაწრებს დავიწყობ და გავალთ ისრაელის მეფესთან. იქნებ ცოცხლები დაგტოვოს. წელზე ჯვალო შემოიკრეს, თავზე ბაწრები დაიდეს, მივიდნენ ისრაელის მეფესთან და უთხრეს: „შენი მორჩილი ბენ-ჰადადი გთხოვს, სიცოცხლე შემინარჩუნეო. თქვა: „ჯერ კიდევ ცოცხალია? ჩემი ძმა არის. ინიშნეს ეს ამ კაცებმა, არ დაიბნენ და სასწრაფოდ მიუგეს. შენი ძმა არის ბენ-ჰადადი.“ თქვა მეფემ: „წადით და მოიყვანეთ.“ გამოვიდა მასთან ბენ-ჰადადი და ეტლზე დაისვა იგი მეფემ. უთხრა: „დაგიბრუნებ იმ ქალაქებს მამაშენს, რომ წაართვა მამაჩემმა. იქონია ქუჩები დამასკოში, როგორც მამაჩემს ჰქონდა სამარიაში. მე კი,“ თქვა აქაბმა, „ხელშეკრულების დადებით გაგისტუმრებ.“ დაუდო ხელშეკრულება და გაისტუმრა. უთხრა ერთმა წინასწარმეტყველთა დასიდან მეორე სუფლის სიტყვით: „ცემე, მაგრამ არინდო ამ კაცმა მისი ცემა.“ მაშინ უთხრა: „რაგი არ გაიგონე ჩემი სიტყვა? აჰა, წახვალ თუ არა ჩემგან, ლომი მოკლავს.“ წავიდა მისგან კაცი, შემოეყარა ლომი და მოკლა ლომა. მოძებნა სხვა კაცი და უთხრა: „ცემე, მაგრაც ცემა იმ კაცმა და დააწყლულა.“ წავიდა წინასწარმეტყველი და დახვდა მეფეს გზაზე. თვალებზე რიდე ჰქონდა აფარებული. როცა გამოიარა მეფემ, შეფღავლა მან მეფეს და უთხრა: „შუაგულ ბრძოლაში იყო შენი მორჩილი, როცა ვიღაც კაცი გავიდა გვერდზე და მომიყვანა კაცი და მითხრა: „უყარაულეო ამ კაცს, თუ დაიკარგა, შენი სიცოცხლე იყოს მისი სიცოცხლის წილან და ერთი ქანქარი ვერცხლი გადაიხადეო. გაერთო საქმით შენი მორჩილი და აჰა, სადღაა კაცი?“ უთხრა მას ისრაელის მეფემ: „შენ თავად გამოგიტანია განაჩენი შენთვის. ისვე გადაიძრო რიდე თვალთაგან და იცნო იგი ისრაელის მეფემ. შეიცნო მასში ისრაელის მეფემ წინასწარმეტყველი.“ უთხრა წინასწარმეტყველმა: „ასე ამბობს უფალი. რაკი ხელიდან გაუშვი ჩემგან დარისხებული კაცი, იყო შენი სიცოცხლე მისი სიცოცხლის წილ და შენი ხალხი მისი ხალხის წილ.“ წავიდა ისრაელის მეფე შინისაკენ დამწუხრებული და შეშფოთებული და მივიდა სამარიას.